წარმოშვებით ბატონო ლაშა ვარ უბისიდან, გეცოდინებათ უბისი ალბათ და იქ რო ჩავდიოდი ხოლმე ზაფხულში ბებოსთან, დღემდე ვამბობ, რომ აი მიახლოებულიც კი ხაჭაპური არავის არ გამოსდის მეთქი, იმიტომ რომ ბებოს ხაჭაპურს სულ სხვა გემო აქვს რა. ეს მართლა საოცარი თემაა, რაც ამ ჩვენ ემოციებს უკავშირდება, მონატრებას უკავშირდება და იმავდროულად რეალურ საფუძველზე დგას, იმიტომ რომ აი ესეთ ხაჭაპურს ნამდვილად არსად არ აკეთებენ, როგორც იმერეთში და ვერც გააკეთებენ. ეს საკუთარი ბებო. ხო, ნუ ესე ბევრი. ხო, მეც ვთვლი, რომ საუკეთესო ხაჭაპურია იმერული. არა, ნუ ახლა თქმა უნდა. იმერული ხაჭაპური უნდა ჭამო იმერეთში, ასე ვთქვათ, წვადი უნდა ჭამო კახეთში. ნაზუქი სურამში. ნაზუქი სურამში აუცილებლად. კუპატი და გებჟალია სამეგრელოში და ასე შემდეგ, რა ვიცი, აი სხვანაირად არ გამოდის ეს ყველაფერი სწორი, ჩემი აზრით. ხო, ის გემოები არ არის. კი, არა რა თქმა უნდა.